გამოვდა ქრისტე გაყიდაო 31 ხო ამას ამბობდა აგინებ უფლის გამყიდვის პირდაპირ გეტყვი არ დაგიმალო მე მგონი ვერ ხარ შენ ის არ ხარ რომ აყოლე ხარ ბევრ ფულზე ფიქრებს შენ დაინახე როგორ გაყიდა მაგრამ ის არა რა გულმხურვალედინანიებდა იგი ამ სოდვას შენ ის არ ხარ რომ არ პატიობ სხვას ცუდად ჩაცმას საკუთარ თავს კი მიუტევებ ლოცვის არცოდნას შენ შეიძლება ფულის გულისთვის თავს არ იკლავდე მაგრამ სხვას კლავ ფულის გულისთვის ვიღაცას წირავ შენ ის არ ხარ რომ გირჩევნია გულში იკლავდე სიყვარულს ვიდრე გამოხატავდე მოყვას ის მიმართ შენ შეიძლება არ ყიდდე უფალს 30 ვერცხლ მაგრამ მეგობარს ხალატობდე სარგებელისთვის შენ ხომ სხვისი წისვლა გულზე გედება ცეცხლად შენ ის არ ხარ ვინც ვერასდროს ვერ იცის სხვისთვის შენ შეიძლება იუდასავით არ სულდე ყველას შეგიყვარებენ პირიქით მისი გაკიცხვისათვის შენ ის არ ხარ ეკლესიისთვის დრო რომ არ გრჩება მაგრამ პოულობ დროს ვიღაცის განკითხვისათვის თუ დაფიქრდები შენ ისე ვისი უდა გჯობდა გაბრაზდე მიდა მკითხავ რითიო სწორედ მაგით იუდა თავის ჩადენილ ცოდვას მიხვდა და მოკვდა შენ კი მიხარდა რასაშავებ დღემდე არ იცი